ლალი ვაშაკიძე საქართველოს ვეტერინარ ექიმთა გაერთიანებული ასოციაციის პრეზიდენტი, მარიამ ჩიჩუა საქართველოს ვეტერინარ ექიმთა გაერთიანებული ასოციაციის საზოგადოებრივი ურთიერთობის ხელმძღვანელი და დავით ყურაშვილი, ძაღლების გამოფენის ორგანიზატორი. მოგესალმებით და მადლობა რომ გვეწვიეთ და ვინაიდან ძაღლის წელი მოდის, გვინდა რომ უფრო მეტი ინფორმაცია გქონდეთ ძაღლის პატრონებსაც იმასთან დაკავშირებით თუ რა როგორ უნდა გქონდეთ მათ უკეთესი ცხოვრება და იმ ადამიანებსაც ვისთვისაც ჯერ ეს სიახლეა. მე ვიტყოდი კიდევ რომ ამაღლდეს და კულტურა საერთოდ და დამოკიდებულება და აღარ ვნახოთ ის საოცარი კადრები და შემაძრწუნებელი ისტორიები, რომელიც ნახეთ ცხოველების, ასე ვთქვათ, არახუმანურ დამოკიდებულებასთან დამოკიდებულებით. მე რომ მიკავია ახლა 2 თვის აი ეს ბუთქუჩა არსება, ეს რომელიც ხდება 100 კილოზე მეტი და რომელიც არის შენი ყველაზე დიდი დამცველი და ასევე მეგობარი. წადი, ნინოსიც ეგეთი ხდება. ნინოსიც გრანდიოზი. აი, ჩემი კი სულ ესეთი ყოხტა იქნება, სულ ესეთი ხა. და მთავარი სტუმარი ცირა ყველას უნდა თითქოს რომ ყავდეს ჯიშიანი ძაღლი. მაგრამ არაჯიშიანი ძაღლი, რომელიც შეიძლება ვიღაცისთვის აღმოჩნდეს მართლა საუკეთესო მეგობარი და მართლა ოჯახის საუკეთესო წევრი. გამარჯობა. გამარჯობა. ბროლია, გამარჯობა, რომ მოხვედი, მადლობთ. სხვათა შორის, აი, უცებ ხა გამახსენდა ბოდიში გადავერთვები, რაღაც ვიდეო მაქვს ნანახი ამერიკელ უსახლკარო ადამიანზე, რომელიც ცხოვრობს ძაღლთან ერთად ქუჩაში და იმდენ ამბავს ყვება მის ძაღლზე, რომ იმდენჯერ გადაარჩინა ცუდ დროს, ცუდ ჟამს, რომ ყოველი გათენება იმიტომ უხარია, რომ ეს დახვდება ასეთი და რომ ფიზიკურად როგორ გამოაჯანს აღამ ასთან ერთად სეირნობამ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რომ ეს მართლა ბედნიერია. ჩვენ ოჯახებსაც აქვთ ბევრს ესეთი მოსაყოლი ისტორიები. პრობლემების დროს ძაღლმა უფრო ინტუიცია გამოიჩინა და ოჯახებთან დაიფარა კიდევაც მოსალოდნელი საფრთხისგან კი. ქალბატონლალი, მაშინ მოდი დავიწყოთ თქვენი რეკომენდაციებით და თქვენი შეხედულებებით საერთოდ იმ ყველაზე აქტუალურ საკითხებზე, რაც ძაღლიან ოჯახებს შეიძლება გქონდეთ. ეს წელი თითქოს და ჰოროსკოპებს შორის ჩვენ ესე ვგრძნობთ, რომ ყველაზე კარგ პოზიტიურია. ყველას უხარია, ყველა ახსენებს, აი ძაღლის წელი მოდის, ვისაც ოჯახში ყავს, უკვე გახარებულები არიან, მათ მეკლე ყავთ და ბევრ სასიამოვნო განწყობას გვაძლევს თითეული, ყველა მათგანს აქვს თავისებური ხასიათი და თავისებური დამოკიდებულება, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ექიმები მიუთითებთ და ვთხოვთ ყველას, რომ გამოიჩინონ ის ყურადღება, რომ ეს არის ცოცხალი არსება ოჯახში და ის რამდენადაც სასიამოვნო, ამდენადაც მასზე სრულო ასაჭირო, როგორც ოჯახის რაღაც ნივთებს უფრთხილდებით, ესე ცოცხალი არსება. იმიტომ არის სიფრთხილით ასაყვანი, ასე თქვა, ძაღლი. ყოველთვის ვეტერინარები აუხსნიან ხოლმე, რომ თუ შეძენას ვაპირებთ ცხოველის, ცოტა იყოს თვენახევარი, 2 თვის, 2 თვენახევარი საუკეთესო ასაკია, რომ ის ასაკობრივი პერიოდი გადალახული ქონდეს დედასთან ერთად. ის ჭიაზე დამუშავება და ხელმითიზაციის პროცესი დედასთან ქონდეს გავლილი, რადგან მოყვება უკუჩვენებები, გარკვეულ პრეპარატებს, ვაქცინაციის პროცესს მოყვება და რომ არ დაისტრესოს, თუ შესაძლებელია მithumetes ძალიან ბევრი მოთხოვნა ეხა ცხოველის შეძენაზე და ვერც ვერავინ დაელოდება, რომ ეს 2 თვენახევარი 3 თვის აკარდეს. მაგრამ თუ არჩევანის საშუალება გვექნება, ძალიან კარგია ცოტა მოზრდილი. შემდგომ თუ არ აქვს ჩატარებული, აუცილებლად ჩაუტარდეს ვაქცინაცია, რომ გვახსოვდეს ძალიან სასიამოვნოა ცხოველი ოჯახში, მაგრამ არ დაგვავწყდეს ზოონოზური დაავადებები. ცხოველებიდან ადამიანზე გადამავალი ამდენად პირველ ყოვლისა ადამიანმა ჩვენ უნდა გაუფრთხილდეს ჩვენს. ერთი რამ მაინტერესებს, ეს რაღაც საერთაშორისო ასოციაცია არსებობს, ხო? რამდენად ვრცელდება საერთაშორისო დამკვიდრებული სტანდარტები, ვთქვათ, საქართველოში ცხოველებზე, მარიამ, ან თუ თქვენ? ჩვენი ასოციაცია ჯერ კიდევ 99 წელს იყო შექმნილი, შემდგომ ჩვენი დაცხოვრების პერიოდებიდან გამომდინარე, თავიდან დაფუძნდა რამდენიმე წელია და ვართ სოფლიო ასოციაციის წევრები. სოფლიო ასოციაციას სხვადასხვა ლოზუნგები აქვს ყოველ წელს და ჩვენ საერთო საქმეს ვაკეთებთ და ყოველი ეს ლოზუნგი, რა თქმა უნდა, საქართველოში ისე უმკვიდრ
იზრდება, ჩვენთანაც უცხო არც ერთი რეგულაცია არ არის, ზუსტად ის წესი, რაც მსოფლიოში აპრობირებული, ისევ ჩვენთანაც არის დანერგილი და რაც შეეხება თუ ჩვენ ძაღლებზე გულისხმობთ, წინა წლებთან შედარებით და ათეული წლების უკან რა შედარება წეს გაცილებით მეტია ყურადღება და გაცილებით მეტად ინფორმირებულია საერთოდ საზოგადოება და მეტად განვითარდა კინოლოგიაც. მეტი ჯიში შემოვიდა მსოფლიოში, თუ გამოჩნდება რაიმე ახალი ჯიში, ის უკვე საქართველოში. ამაზე მე მექნება კითხვები, მაგრამ ინფორმირებულობის და ცნობადობის გაზდას ემსახურებოდა სწორედ ის გამოფენა ხო, რომელიც ჩატარდა. დავით. ისე გავერთე ძაღლების. მოკლედ, იქიდან იყო ინტერესი ხალხის. ძალიან დიდი მოლოდინები იყო ამ გამოფენასთან დაკავშირებით და ეს მოლოდინები, რომელიც ჩვენ გქონდა, საბედნიეროდ გამართლდა, დაჟე გადაჭარბებითაც კი. იქიდან ხომელებით არ მოხვიდეთ თუ იყო ესეთი ისა, ხო? ხო, სამწუხაროდ გამომდინარე, რომ პირველად მოხდა მსგავსი რამ სავაჭრო ცენტრში რო ჩატარებული იყო, არის ეს პრეცედენტი. უბრალოდ იქიდან გამომდინარე, რომ საკვები ობიექტები და ასე შემდეგ აკრძალულია ხოლმე ისე როგორც სასტუმროებში. აქვე ჩართული შეკითხვა მექნება. შეიძლება სავაჭრო ზონაში ძაღლებით აი ჩვენ ამ ბუდიშით რა კრიტიკულად ყველა აქ მაცხოვრებელი უფრო უყურებს. მსოფლიოში ჩვენ სადაც ყოფილვართ ყველა შეიძლება. მე აეროპორტების და საზღვარზე გინდა თუ არა აი კონდეს რაღაცა ალიკაპი, რამდენ აეროპორტში ყოფილვართ თავისუფლად სეირნობენ ძაღლები. რა თქმა უნდა არსებობს მოვლაში ენახვის წესი, არსებობს ტრანსპორტირების წესი, ყველაფერი, მაგრამ თუ ის სუფთაა და დამუშავებულია ის არანაირად რაღაცა ჯიშებს მე მაინც ვთვლი რომ ალიკაპი უნდა გქონდეთ, იმიტომ რომ დიდებს კი და ხო, დიდებს რა თქმა უნდა. დიდანისას და აბა რა დირექტორმას როგორ მოეწონა. ხო, სხვადასხვა ძალიან დიდი აღფრთოვანება გამოიწვია ამ ამბავმა და იყო 20-ზე მეტი ჯიში გამოფენილი. ანუ ჩვენ შეიძლება ისე ცალ-ცალკე რაღაცა კონკრეტული ჯიშები გვინახავს და ნუ სახში გყავს მათ შორის, მაგრამ აი ზოოპარკში ხო წარმოგიდგენია ხო, მაიმუნი კარგია, მაგრამ აი ეს ერთ ბაშად ამდენი სხვადასხვა ჯიშის ძაღლი რო იყო წარმოდგენილი, ეს იყო პრეცედენტი, რომელიც იქნება რა თქმა უნდა ინტენსიურ სახეს შეიძენს, იმიტომ რომ ძალიან დიდი დაინტერესება გამოიჩინა და რაც თავი ანუ უშუალოდ ჰქონდათ მოსულ დამთვალიერებლებს შეხების საშუალება რომ ენახათ რა წარმოდგენები უნდა გქონდეთ, როდესაც გადაწყვეტდნენ რომ სახლში ყავდეთ ძაღლი. ზუსტად აი ამისთვის რომ ჩვენ ცნობადობა აგვეხმარებინა და ცნობიერების დონე რას ნიშნავს ზოგადად ცხოველის ყველა, ნუ ეხლა ეს იყო ძაღლებზე, თუმცა ზოგადად რა თქმა უნდა ცხოველებზე იყო მიცხნელი, რომ იცოდე რომ ის პირობები რომელიც გაგაჩნია, რამდენად ადეკვატურია იმისა რაც გვინდა. აი მაგალითად ეხლა ერთ სიტყვას ვიტყვი მე ფრანგულ ბულდოგზე, უნდა იცოდე აუცილებლად რა ხასიათი აქვს მას. ის არის აუტანელი ხანდახან, მაგრამ ერთგულია, მოსიყვარულე და აუცილებლად თუ კი მას შეიძლება ხან ის გაგინაწყდეს, ხან შენ გაუნაწყდები, თუმცა ურთიერთობა, როდესაც იცი როგორი იქნება მისი ხასიათი და წინასწარ მოებზადები ამ ყველაფრისთვის, აუცილებლად მიხვდები რამდენად დიდ სიყვარულს იმსახურებს თითოეული მათგანი, იმიტომ რომ აუცილებლად უკანვე გიბრუნებს ამას ზრუნავდა. მე მაქვს ერთი ესეთი დარდი, რომელიც მინდა ახლა გაგიზიაროთ თქვენ. თქვენ კი მართლაც ჩვენი ქვეყნისთვის საკმაოდ მრავალფეროვნებაა სხვადასხვა ჯიშების, მაგრამ მაინც რაღაცა საქართველო ისეთი ქვეყანაა, რომ აი ძაღლების ჯიშებზეც კი არის მოდა. ერთი პერიოდი მოდური იყო რაღაც სპანიელების ჯიში, მერე მოდური იყო სხვა ჯიში და ასე შემდეგ და ჯიში და უამრავი ჯიში ყურადღების მიღმა გრჩება და არ მყავს. აი მე მაგალითად მაქვს ერთი ჯიში ამოჩეებული, რომელიც საქართველოში არ არის და აი ამდენი ხანი იმიტომ ვერ ვიშვილ ასე ვთქვათ, რომ არის საზღვარგარეთიდან ჩამოსაყვანი და ასე შემდეგ. თუმცა სიამოვნებით აქვე ვიშვილებდი და დაკავშირებული, როცა ჩავყავ ხოლმე ძაღლები, თუნდაც როცა პატარა ასაკის არის 2 თვემდე. იმიტომ რომ აუცილებელია გადაიტანოს მერე აკლიმატიზაცია, რომელიც ეს თავის პროცესებთან არის დაკავშირებული. მართალი ხართ, მოდაც გვაქვს ძაღლების საქართველოში, ერთი პერიოდი იყო ძალიან გავრცელებული, ჰასკი და მოთხოვნაც იყო ძალიან მაღალი, მაგრამ სამწუხაროდ კარგად ვერ გავითავისეთ, რას ნიშნავს ძაღლის ყოლა. ჰასკი ყოლა სახლის პირობებში და კორპუსის პირობებში ძალიან რთულია. უნდა დავიმახსოვროთ, რომ ძალიან კარგი ძაღლი მართლა ძალიან თბილია ოჯახში და ოჯახის სრულფასოვანი წევრია და ზუსტად ასევე უნდა მოვექცეთ, ასევე უნდა მოვუაროთ მას. მარტო სიყვარული და მოფერება მოულა და ძაღლის ყოლის კულტურა, ასე ვთქვათ, არ არის. ჰასკსაც შესაფერისი პირობა სჭირდება ზუსტად, მას სჭირდება ცოტა ცივი კლიმატი, ეზო სჭირდება აუცილებლად გრძელვადიანი და ხანგრძლივი სეირნობა
სჭირდება და ასევე მის ბეწვს მოვლა სჭირდება განსაკუთრებული. კორპუსის პირობებში ძალიან კარგი პატარა ტანის ძაღლები, მაგრამ მათაც სჭირდებათ გასეირნება. ეს არ არის მხოლოდ ის რომ ყავთ. აი კაცის შემთხვევაში უფრო მარტივია, მაგრამ როცა ძაღლზე გვაქვს საუბარი, გასეირნება მნიშვნელოვანია. თათების განვითარებისთვის, ძვლების განვითარებისთვის სიარული ძალიან მნიშვნელოვანია. მით უმეტეს დიდი ტანის ძაღლებისთვის, როგორც აკიტა ყავს აქ, როგორც ქართული ქოსა ჩვენი სიამაყე ყავს აქ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ზუსტად ისე მოვუაროთ ძაღლებს, როგორიც ეს მათ ხასიათს და მოთხოვნილება შეესაბამება. აუცილებლად. და როგორც დავითმა აღნიშნა, ტემპერამენტის გასაცვალისწინებელია და პატრონის ცხოვრების რეჟიმი, ხო? თუ არ გაქვთ აქტიური ცხოვრების სტილი, თუ არ გაქვთ დრო რომ დილას ან საღამოს რაღაც კილომეტრები ისეირნოთ, ხო, მაშინ არ უნდა აიყვანოთ ძაღლი, რომლისთვისაც აუცილებელია ასეთი რეჟიმი. იცით რა შეასაქმე? ყველა ძაღლს თავისი მახასიათებელი თვისე, როგორც ჩვენი ხასიათი გვაქვს და ყველას თავისებური ხასიათი აქვს. მიყურებს დიდი თვალები და ეს თავისთვის არაკომფორტული გარემო, ეხა ტელევიზიას არ არის შეშინებულია. ხო, თავის პატრონის არ არის და ამიტომ უცხოდ გძნობს თავს. წყალი უნდა და გამოხატავს. ასე გამოხატავს. ბორჯომი დაუხდი. თუმცა ერთი მომენტი აუცილებლად გასათვალისწინებელი, რომ გარდა იმისა, რომ ლამაზია, კარგია, თბილია და ტკბილია, ოჯახში აუცილებელი არის რატო? როდესაც პატარა ბავშვი ყავს, რატოხაც შენ აუცილებელი სახში? ეჩვევა რაღაცაზე მზრუნველობას და პიროვნებას ემპათიას გამოემუშავა. რა უნდა, უკვე გაცილებით დიდ როლს ასრულებს თავის და უნებურად ცხოველი. ანუ ამ შემთხვევაში მხოლოდ ძაღლზე არ არის ხო საუბარი, იგივე ნებისმიერი ცოცხალი არსება. თუმცა ნუ ეხლა ძაღლზე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ძაღლის წელთან დაკავშირებით ყველაზე კარგი საფიქარია. არ არის ძაღლზეს მართლაც. ეხლა ერთ კინო თემას უნდა შევეხო. მე ჩემეხო ეს თემა ასე ვთქვა და მირგვლივაც გამიგია ექიმები, ვეტერინარების სამბავი და მათი კვალიფიკაცია. ხო, ანუ სახელოვანი ექიმებიც არსებობენ, რომელთაც შეცდომები მოსდის და მე ვიტყვი პირდაპირ ამას, რომ კი, ჩემთვის იყო ძალიან მტკივნეული ექიმის შეცდომა, რომელმაც ჩემი ძაღლი იმსხერპლა და მე მას ვეღარ ვედა, რა თქმა უნდა, ძაღლის საყვარელში, იმდენად სტრესული იყო ჩემთვის. რა მდგომარეობა ზოგადად საქართველოში ამ თვალსაზრისით? ნახეთ, დღეს მომრავლდა მეტი კლინიკები და მომრავლდა უკვე ექიმების რაოდენობაც და დიდი ხანია უკვე მოდურია ქალაქში უკვე პატარა ძაღლების ყოლა, საერთოდ ოჯახში ძაღლი და ამდენად პაციენტის რაოდენობაც მეტია და კლინიკების რაოდენობაც მეტი გაიხსნა. კვალიფიკაცია მე ვიტყოდი ცოტა დამოკიდებულია შენს სინდისზეც. თუ მას შეუძლია მკურნალობა, თუ მას შეუძლია იყოს ცოდნით იმდენად შეიარაღებული სრულფასოვანი ექიმად იწოდებოდეს, მან რა თქმა უნდა იმუშაოს და ამისთვის კვალიფიკაცია კონტროლი როგორ ხდება? როგორ არის, იცით, ჩვენ 2012 წლამდე ჩვენი ვეტერინარიის დარგი იყო რეგულირებად სფეროში და მანამდე რაც ვეტერინარები გამოდიოდნენ, ისინი უკვე შესაბამისი სერტიფიკატის მქონე იყვნენ. შემდგომ მოხდა განათლების კანონში ცვლილება, რეგულირებადიდან გადავიდა ბაკალავრზე და სრულფასოვანი სერტიფიკატის მქონე გახდებოდა, როდესაც მაგისტრატურას დაამთავრებდა. აი ამ მაგისტრატურამ ძალიან დააბრკოლა ბევრი ბაკალავრ დამთავრებული და არ ხდებოდა ჩაბარება და გამოიწვია რაოდენობის შემცირება. ჩვენ გვაქვს რაიონები, სადაც ვეტერინარიც კი არა ყავს და წელს ვეტერინარებს ძალიან სასიხარულო ამბავი მოხდა, როდესაც რეგულირებას განათლების კანონში ისე შევიდა ცვლილება და რეგულირებაც სფეროთა რიცხვში ჩაიწერა ინტეგრირებულ სამაგისტრო სწავლების კურსით წავა უკვე ვეტერინარია ამ წლიდან დაწყებული და გაცილებით მეტი ვეტერინარი და მაღალი ცოდნისა და შესაბამისი სერტიფიკატის ვეტერინარები გვეყოლება. თანდათანობით ვითარდება ისევ კინოლოგიაც, ვითარდება ვეტერინარია მოგეხსენებათ მარტო ძაღლის ექიმი არ არის, ჩვენ ავართ სავეტერინარო მედიცინა მეცნიერებათა ერთობლიობა, რომელიც ცხოველთა კეთილდღეობას უზრუნველყოფს, იცავს ადამიანებს ზოონოზური დაავადებებისაგან, ცხოველთა დიაგნოსტიკა, პროფილაქტიკა, მკურნალობა, ვაქცინაცია, საერთოდ დღეს რომ უვნებელ საკვებს მივირთვეთ ეს ვეტერინარების დამსახურება და ახალ წელთან დაკავშირებით რომ მარტო ცხოველებს აღარ შევეხოთ, ჩვენი მაგიდების ნობათით იქნება სავსე. მე გთხოვთ ყველა მომხმარებელს, რომ შევიძინოთ მხოლოდ ვეტერინარის მიერ შემოწმებული ხორცს პროდუქტები და რძის პროდუქტები, რომ თავი ავარიდოთ რაიმე დაავადებას აუცილებლად ღორის ხორცით შემოწმებული უნდა იყოს და ხორცი
ხორციც რომ არ მივიტანოთ კი. ყველა ნორმალურ ობიექტში, სადაც ხდება რეალიზაცია, ბაზრებში, სუპერმარკეტებში ზის ვეტერინარი და ის ვალდებულია იმ პროდუქცია იყოს. არასოდეს არ დაიშვება გარე ვაჭრობა, რადგან ის არის არაკონტროლირებადი და ამდენად ახალი წელი ყველა კიდევ ერთი რჩევა, ალბათ სახელმწიფო სუფრიდან ნუ გამოვყვებავთ ჩვენს ეს თავი აბა როცა ამბობენ ხოლმე რომ ძაღლი ჩვენი ოჯახის წევრი და შვილივით გიყვარს ეს იმას არ უნდა ნიშნავდეს რომ მას უნდა ვაჭამოთ გույდის ხორცის ნარჩენი მაგალითად ძვლის ნარჩენი იციან ხოლმე ძვლის გადაყრება რანაირი თვალებით იციან ყურება მაგას ვაიმე ძალიან მათხოვრები რო არიან ძალიან ასე რომ იცხოვენ ხოლმე თავიდანვე თუ თქვენ საწოლში მიაჩვიეთ ძილს მე ვეღარ გადააჩვით თუ მაგიდან მიაჩვიეთ საჭმლის მიწოდებას ვეღარ გადააჩვით ამიტომ თავიდანვე უნდა გავითვალისწინოთ რომ ძაღლს თავისი შესაფერისი საკვები სჭირდება დაბადებიდან სჭირდება თავისი შესაფერისი საკვები და არ შეიძლება მივცეთ მას ცხიმიანი კბილი რა თქმა უნდა უბრალოდ უნდა გავავალოთ ხოლმე ხაზი სად არის ზღვარი სიმკაცრესა და სისასტიკეს შორის მე მყავს ძაღლი რომელიც აღზრდილი მყავს მე ესე მგონია მკაცრადაც მაგრამ რა თქმა უნდა ყველაფერი ნორმალურად რა თქმა უნდა და ეს გამოიხატება იმიტომ რომ ჩემი ძაღლი მოვლილია აცრილია ყველაფერზე დამუშავებულია ყველა აცრა გაკეთებული აქვს და უვნებელია როგორც ჩვენთვის ისევე საზოგადოებისთვისაც და ყველას ვურჩევდით რომ აუცილებლად როდესაც კილებს შეიძენენ პირველ რიგში ხდება ჭიაზე დამუშავება და შემდეგ აუცილებელი ვაქცინების ჩატარება რაც არა მარტო ძაღლისთვის არის საფრთხე სხვებისთვისაც გარშემოყოფების როცა ის გარეთ გადის ჩემი გამოცდილებიდან მაგალითად მე მთელი ცხოვრება ყავდა ძაღლები ჩემს შულს ძალიან უნდა მაგრამ მე თავს ვიკავებ ვიცი რა ეს რა სირთულესთან არის რა პასუხისგებლობასთან იმიტომ რომ მე მომყავდა და დედა ჩემი უვლიდა ასევე ძალიან ბევრ ბავშვს უნდა ხოლმე და მოდის შობელი და ყიდულობს ძალიან ძვირად ღირებულ ძალიან რთულად მოსავლელ ფაქის ძაღლს იმიტომ რომ ბავშვს უნდა გადიან თუ არა ეს ტესტირება არის თუ რაღაცა გამოკითხვა თუ რაღაცა აი პასუხისგებლობა რომ თქვენ ხართ მომვლელი იმიტომ რომ ბავშვი ხო ვერ მოუვლის შვილი თუნდაც 10 წლის 12 იმიტომ რომ ისინი თამაშობენ და თავისი საქმე აქვს და არის რაღაცა ესეთი პასუხისგებლობის აღება თუ რა ვიცი რომ შენ ძაღლს არ მიატოვებ არ ჩააბარებ არ გააგდებ ერთკვირიანი ტესტიც რომ იყოს რომ აბა რეჟიმში შევძლებ იმიტომ რომ ეს არ არის ადვილი ეს ნამდვილად სტრესულია ცხოველის მესმის მაგრამ ძალიან რთული იქნება ამის გაკონტროლება როგორც ყველა შულს აჩენს და მას არავინ არ ეკითხება როგორ მოუვლის შემდეგ და ეს ტესტირება არ არის ზუსტად დაახლოებით იგივე პრინციპი ეხლა არა რომ ჩააყენოთ საქმის კურსში რომ ბეწვი ცვივა იცოდეთ რომ ამას ბეწვი ცვივა და სამეულები და რაღაცები ბეწვში იქნება მე რო აქვთ პრეტენზია როგორ ძაღლია და ბეწვი ცვივა ყველა ძაღლს ცვივა ბეწვი გააჩნია ფისებს და კუკებს შვება სახში ჯიშებს ნაკლებ აი იორკშტერიერი ყავს ახლა ესწრება ჩვენთან და სეინობს რომელია მომიტევეთ მოვიყვანო კოპლებიანი აი კოპლებიანი ჩემი არ ცვივა ჩემი მოდი მობძანდით ანტიალერგიულია კი მისი თმების აგებულებას ამბობენ რომ ადამიანის თმებთან და მართლაც მის როდესაც ხელშია იყო განსხვავებული თვისებებისა და განსხვავებული თმის ხარისხი აქვს ეს უფრო მშვიდია ბინაში კი მძიმეა ეს უფრო მშვიდია ბინაში მართალია მას მოვაჭირდება საუბრობთ რაღაც მაგრამ მას იმდენად ხასიათი შემოაქვს ოჯახში იმდენად პოზიტივი შემოაქვს სცადონ ბავშვებმა და აიღონ ის თუ ვერ შეძლებენ მათ ეცოდინებათ კი ეცოდინებათ რომ რაღაცა არ შეუძლიათ. ერთ საკითხს მინდა შევეხო, ვინაიდან ჩვენს ხედავთ სხვა შუადღის ქუჩაზე ამ მომენტში. მინდა შევეხო ქუჩას და ქუჩის ძაღლებს არა. ადამიანებს, ძაღლის პატრონებს როგორი ასე ვთქვათ, ქცევა აქვთ ქუჩაში. რამდენად იცავენ იმ წესებს, რომ თან უნდა კონდეთ კონტეინერი, რომ პარკები არ დააბინძურონ და მიმდებარე ტერიტორიები და საერთოდ ქალაქში რამდენად კომფორტულია ოთხფეხებისთვის, ასე ვთქვათ. სწორედ აი ამ მიზანს ემსახურებოდა ის გამოფენა, რომელიც გავაკეთეთ. გარდა ერთი, რომ თვალსაჩინოებისთვის იყო ეს ცხოველები წარმოდგენილი, სწორედ აი ამ მიზნებს ემსახურებოდა, რომ ყოლისა და მოვლის კულტურა დამკვიდრდეს ჩვენს ქვეყანაში. ერთია, რომ რა თქმა უნდა ცხოველია, ცოცხალი არსებაა და სადმე უკაცრავად და მოისაქმებს, მაგრამ ისიც შენი ოჯახის წევრია და ასევე შენი მისახედია, რაც მანქნა. ხო, აი ზუსტად
ამას ემსახურება, რომ კარგია, მაგრამ ვალდებულება და დიდი პასუხისმგებლობა. ხანია მუშაობს ჩვენთან ცხოველის მოვლა შენახვის წესი. რომელსაც უკვე არეგულირებს და შემდგომ კონტროლი აქვს ქალაქის მერიის მონიტორინგის სამსახურს. მათ ასრულებენ ვეტერინარები, ჩვენ ვასრულებთ იდენტიფიკაცია ჩიპირებას, მათში ინახება ყველა ინფორმაცია და ისინი უკვე აკონტროლებენ, ხომ არ არის რომელიმე ცხოველი იდენტიფიკაციის გარეშე. მაშინ ინახება ინფორმაცია, ის აცრილია თუ არა და დასუფთავებას რაც შეეხება, უკვე საჯარიმო სანქციებიც არსებობს, თუ ის დააბინძურებს კი თავისი პარკით. ძალიან დიდი მადლობა. დასრულდა, მაშინ ხო. საჩუქარსაც გადმოვცემთ ხელნაკეთ ძაღლს, რომელიც აი ძაღლის წელთან დაკავშირებით. ყველაზე კარგი საჩუქარი არ დაგვიწყოს, რომ წელს აი რა თქმა უნდა ძაღლი. ჩვენს ქუჩაზე დავაბინავებთ. დავაყენო, მოიცა. დიახ, ასე ვყიდებით ღონისძიებებს კიდევ აუცილებლად ეს ღონისძიება ჩატარდა საქართველოს ვეტერინარული ასოციაციის ეგიდით და კიდევ თბილისის მერიის დირექტორი ძალიან მადლიერი იყო, უამრავ ეს აღნიშნა, რომ პირველი პრეცედენტია, როცა ესეთი რაღაც მოხდა და ძალიან კმაყოფილი იყო დეპუტატი ამ გადაწყვეტილებით. რა თქმა უნდა ძაღლი. კიდევ შემოგთავაზე. ყველას თქვენს სამსახურს, საერთოდ საზოგადოებას, თქვენს მსმენელს მიულოცავთ დამდეგშობა ახალ წლებს, ვუსურვებთ მათ ქვეყნის ბედნიერებას, პირადულ ბედნიერებას და ერთგულებას და პოზიტივს მთელი ცხოვრების მანძილზე. ხო, ამბობენ რომ ამ წლის რაღაცა ამ წელს ერთგული ადამიანებიო ძალიან დაფასდებიანო და ოთხფეხები ხო საერთოდ. ყოველთვის ფასობს და წეს მithკეთა. დიდი მადლობა მადლობა. დიდი მადლობა. დღეს არაერთხელ ვისაუბრეთ საჩუქრებზე, ნინომ აღნიშნა რომ ამაზე კარგი საჩუქარი ბევრი ადამიანისთვის მე მგონი არაფერი იქნება და კიდევ ერთ ამჯერად ონლაინ პლატფორმაზე